საინტერესო დაგვრჩა გასაზიარებელი კვლავ მით უმეტეს რომ ახლოვდება არჩევნები და ყველა მოქალაქისთვის საინტერესოა იმ საკითხებში გარკვევა რა ჩვენი არჩევანის გაკეთების პროცესს უკავშირდება რა უფლებები აქვთ მოქალაქეებს რა წესების დაცვა მოუწევთ არჩევნებზე როგორ უნდა გადავამოწმოთ ვართ თუ არა სიაში როგორ მოვიქცეთ თუ ბიულეტინზე ფოტოს გადაღებას გთხოვენ როგორ უნდა მისცენ ხმა ემიგრანტებმა ასევე იმ ადამიანებმა ვისაც გადაადგილება არ შეუძლიათ თუ არის შესაძლებელი ხმის მიცემა სხვა ქალაქში და არჩევნებთან დაკავშირებულ ყველა საკითხში გაგვარკვევს ჩვენი თანაწამყვანი სამართლის ასოცირებული პროფესორი ვინ თუ არა თამარ კერძაია რომელსაც მივესალმებით. გილამშვიდობისა თამარ. თემა აქტუალური და საინტერესო. როგორც ყოველთვის აქტუალური თემებით აი ესე შემოგვიერთდები ხოლმე მით უმეტეს რომ დგება დრო ჩვენი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა ვალი მოვიხადოთ და დავაფიქსიროთ ჩვენი არჩევანი და ამ დროს ყველა დეტალი არის ხოლმე გადამწყვეტად მნიშვნელოვანი ძალიან ბევრი მოვისმინეთ ძალიან ბევრი ვიცით უკვე ახალი არჩევნების შესახებ თუმცა მაინც დავსვათ თავარი შეკითხვა თუ რით განსხვავდება ეს არჩევნები წინა წლებში ჩატარებული არჩევნებისგან და შემდეგ უკვე სხვა მნიშვნელოვანი კითხვებიც მივესალმები ჩვენს მაყურებელს, წარმატებულ სამუშაო კვირას ვუსურვებ. ზოგადად უნდა ითქვას, რომ სოფლიოსთვის განსაკუთრებულად საარჩევნო წელია, იმიტომ რომ სოფლიოს უდიდეს ქვეყნებში და ბევრ ქვეყანაში თან არის არჩევნები და სავარაუდოდ ეს არჩევნები გარკვეულ ცვლილებებს მოიტანს, არამხოლოდ საქართველოში, არამედ სოფლიოში. რაც შეეხება საქართველოს არჩევნებს, დიახ, ეს გახლავთ განსაკუთრებული არჩევნები და გამორჩეული ყველა სხვა აქამდე არსებული არჩევნებისგან რამდენიმე მიზეზის გამო. პირველი, შეიძლება ბევრმა არ იცის, ან უბრალოდ ვერ აცნობიერებს ჯერ, რადგან ეს პირველად ხდება, რომ ჩვენ ამ არჩევნებზე, მართალია ამას ქვია საპარლამენტო არჩევნები, მაგრამ ჩვენ ვირჩევთ პრეზიდენტსაც. დიახ, და როგორ? პირველად საქართველოში, საქართველოს ისტორიაში შეიძლება თამამად ითქვას, პრეზიდენტის არჩევნების წესი შეცვლილია, ანუ თუ კი ადრე ჩვეულებად ვირჩევდით პრეზიდენტს მოქალაქეები, ახლა ეს წესი შეიცვალა და პრეზიდენტს ირჩევს ჩვენ მიერ არჩეული პარლამენტი და კიდევ ადგილობრივი, ესე რა ვთქვა, თვითმმართველობის წარმომადგენლები. მაგრამ ვისაც ავირჩევთ ჩვენ პარლამენტში, ამ პარლამენტის ყველა წევრი მიიღებს მონაწილეობას პრეზიდენტის არჩევაში. მათ ვაძლევთ ლეგიტიმაციას, რომ შეარჩენ უკვე. ჩვენ ანუ პარლამენტის არჩევით არა მხოლოდ ვირჩევთ პარლამენტს, არამედ მათ ვაძლევთ ლეგიტიმაციას, როგორც თქვენ თქვით, ანუ უფლებას ჩვენს ნაცვლად აირჩიონ პრეზიდენტი. ამდენად ესე რა ვთქვათ, ორმაგი არჩევნებია ეს. რაც შეეხება მეორე ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება, ეს არის პროპორციული წესი, ხო? თუ კი ადრე ქონდა მაჟორიტარული და პროპორციული ორივე ერთად, ანუ ცალკეულ კანდიდატებსაც ვირჩევდით და პარტიებსაც, ხო, მასია. ახლა მხოლოდ პარტიებს ვირჩევთ და საბოლოო ჯამში დაითვლება ხმები, ესე რა ვთქვათ, საერთო ხმების პროპორციით მოხდება, რა თქმა უნდა, განაწილება არჩევნებში ხმების. მაგრამ აქ გასათვალისწინებელი არის ის, რომ აუცილებლად 5%-იანი ბარიერი უნდა ჰქონდეს გადალახული აი ამ პარტიას, თუ არა აქვს გადალახული, მაშინ მისი ხმები მოკლედ ნაწილდება. სწორედ ამ ხმის მიცემის პროცესთან დაკავშირებითაც გვაქვს ძალიან დიდი სიახლე, ხო? კი ბატონო. რა შეიძლება ეს მთავარი განმასხვავებელი კიდევ რაც მოქალაქეს საარჩევნო უბანზე მისულს დახვდება. კი ბატონო, ესე იგი ამ წელს ბევრი სიახლეები დახვდება საარჩევნო ოლქებში და პრინციპში ძალიან ბევრი ინფორმაცია მიეწოდა მოქალაქეებს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ კიდევ ერთხელ ძირითად პუნქტებს ჩამოვაყალიბებთ. პირველი განმასხვავებელი ნიშანი ეს არის ელექტრონული არჩევნები, თუმცა აქ ცალსახად გავუსვავ ხალხს, რომ აქ ელექტრონული არჩევნები კი არ გვაქვს, ჩვენ გვაქვს ორმაგი არჩევნები, ესე რომ ვთქვა, ელექტრონულიც და ტრადიციულიც. რატომ? იმიტომ რომ ხმები ითვლება როგორც ელექტრონულად, ისე ძველი წესითაც, როგორცაც აქამდე ითვლებოდა. ანუ სხვაგვარად რო ვთქვა, ესე იგი ყუთში ხომ ვაგდებდით ჩვენს არჩევანს, ახლაც ყუთში შევდებთ ჩვენს არჩევანს, მაგრამ ამ ყუთს ასე რომ ვთქვა, აქვს თავისი ესე რომ ვთქვა, მოწყობილობა, რომელიც ჩაცურების მომენტში აფიქსირებს
ხმას. შესაბამისად, ელექტრონულადაც ითვლის და შემდეგ აი ამ ყუთებში ხომ მატერიალური სახით ჩავარდა უკვე ეს ჩვენს მიერ გაკეთებული არჩევანი და ეს კიდევ, რა თქმა უნდა, ცალკე ითვლება. ანუ ორ მაგად მოხდება ვერიფიკაცია, როგორც ელექტრონულად, ასე ჩვეულებრივი ძველი წესით. კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია და რომ არ დავიბნეთ, ჩვენ გვახსოვს საარჩევნო ისინიც ხო, როგორ თქვა, საარჩევნო დახურული მთლიანად კაბინები, ხო, ესე რომ ვთქვა. ანუ დახურული კაბინები არ გვექნება, ხო? ანუ ეს ზოგმა უკვე იცის, გვექნება დახურული მხოლოდ ხმის მიცემისთვის, რომ ჩვენ ვის ვაძლევთ ხმას, ანუ ვის ვაფერადებთ რომელ პარტიას, ეს არავინ არ დაინახოს, მაგრამ რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ მთლიანად არ იყოს დახურული კაბინა, იმიტომ რომ არ მოხდეს მაგალითად ფოტო ვიდეო გადაღება. ამ შემთხვევაში, როდესაც მხოლოდ დახურულია, ესე იგი მაგიდა, სადაც ჩვენ გვიდევს ბიულეტენი და ხაზავთ, ეს არის სრულიად დახურული და ვერავინ ვერ ხედავს ვის ვაძლევთ ხმას, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ თვითონ, ესე რომ ვთქვათ, წელზემოთ ჩანვართ, რომ ვთქვათ, მოქალაქემ არ დაარღვიოს საარჩევნო წესი და მაგალითად არ მოახდინოს ფოტო ვიდეო გადაღება თუნდაც. გასაგებია. თამარ, რამდენიმე შეკითხვა შეიძლება ითქვას, რომ მიუხედავად იმისა, რომ წლიდან წლამდე არჩევნების ირგვლივ ძალიან ბევრს საუბრობთ ხოლმე და ეს ყოველთვის ერთ აქტუალური თემაა, როდესაც დღის წესრიგში ეს საჭიროებად გება ხოლმე, მაინც არსებობს რამდენიმე საკითხი, რომლის ირგვლივაც კითხვები არსებობს და აქტუალობას არ კარგავს ხოლმე. მოდი გვითხარი, სად უნდა გადავამოწმოთ, ვართ თუ არა სიაში და ესეთ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს მოქალაქე? კი ბატონო, ესე იგი, შეგვიძლია წინასწარაც გადავამოწმოთ, რა თქმა უნდა, ვართ თუ არა სიაში. ამისთვის ძალიან მარტივად შევდივარ ცესკოს გვერდზე, სადაც არის ველი, უმარტივესად დავწერთ ჩვენს პირად ნომერს და გადავამოწმოთ ვართ თუ არა ნამდვილად ამ მომრჩეველთა სიაში შესაბამის საუბნო შესაბამის უბანზე. მაგრამ თუ თქვათ არ გადავამოწმოთ წინასწარ, იმიტომ რომ რა ვიცი, სულ ვიღებდით მონაწილეობას თქვათ და პრობლემა არ შექმნია და არ გადავამოწმოთ, მაგრამ მივედით თქვათ უბანზე და აღმოჩნდა, რომ ჩვენ ამ უბანზე არ გვაქვს ხმის მიცემის უფლება, ანუ არ ვართ რეგისტრირებული. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ადგილზე გვაქვს საშუალება, რომ დავწეროთ განცხადების ფორმა არსებობს, იქვე შეგვავსებინებენ ამ ფორმას შესაბამის დამკვირვებლების თვალწინ და სასწრაფოდ მოხდება რეაგირება, რომ გაირკვეს სწრაფი წესით, რატომ არ ვართ ამ უბანზე და თუ ამ უბანზე არ ვართ, მაშინ რომელ უბანზე ვართ? წესები, ადგილობრივად ვაგვარებთ ასე ვთქვათ პრობლემას. ასევე წესები, რომლის დაცვაც არის ყველასთვის სავალდებულო, რომლის დარღვევებიც გვახსოვს ჩვენ ძალიან ხშირად. რა წესები არსებობს ხმის მიცემის პროცესში, რაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ თითოეულმა ჩვენგანმა და რომლის დაცვის ვალდებულება და პასუხისმგებლობაც არის ჩვენზე? კი ბატონო, ამ მომრჩევლებს აქვს როგორც უფლებები, ასევე აქვს ვალდებულებები და საარჩევნო პროცესს აქვს თავისი წესები, ზურა, როგორც აღნიშნეთ. პირველი წესი, რაც იცვლება და უნდა დავიმახსოვროთ, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში გაუქმდება ჩვენი ბიულეტენი, არის თვითონ ბიულეტენის, ესე რომ ვთქვათ, შევსების პროცესი. ადრე იყო შემოხაზვა და ეხლა არის გაფერადება, ხო? ანუ ეს შემოხაზვა იმდენად ჩამჯდარია ყურში და პრინციპში ვიზუალურ მასალაშიც თუ დააკვირდებით ბანერებზე, ასე შემდეგ, ყოველთვის შემოხაზულია ნომერი და თითქოს ჩვენს ცნობიერებაში ძალიან მაჯორის აგიტაციის გამჯდარია, რომ შემოხაზეთ ნომერი ეს. კი, ანუ ეს გაჯდათ. მაგრამ საქმე რაშია, ნახეთ ახლა რაშია საქმე. ანუ ეს ჩვენ რომ ვაცურებთ ამას ხუთში ჩვენს ბიულეტენს, რომ აღიქვას აპარატმა ავტომატურად თუ რომელი ხმა დაფიქსირდა, ამისთვის საჭიროა რომ იყოს გაფერადებული, ანუ შემოხაზოს ვერ აღიქვას, თორემ იმაზე კი არ არის საუბარი ხო, დიზაინზე და ვიზუალზე, ანუ თვითონ რადგან ელექტრონულიც არის ეს არჩევნები. ამიტომ შემოხაზო არის მნიშვნელოვანი. შემდეგ მეორე წესი, არავითარ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ უფლებაა ჩვენი რომ ფარულად მივცეთ ხმა და ესე რომ ვთქვათ, არავინ არ დაგვინახოს, არამედ ასევე ვალდებულებაც არის, რომ არავითარ შემთხვევაში ჩვენი არჩევანი ყუთში ასე ვთქვათ, ბიულეტენის შეცურებამდე თუნდაც აი რაც არ გავაზიაროთ მაგალითად, ან ესე იგი ცალსახად არ ვაჩვენოთ პირობითად დამკვირვებელს ან კომისიის წევრს, ხო? და ბიულეტენიც ჩვენ არერთხელ ვნახეთ უკვე, რომ სპეციალურად ისეა მოწყობილი, რომ აი ამის შესაძლებლობას ყვაწვის, რომ არავინ არაფერი არ იცოდეს. იმიტომ რომ ამ ბიულეტენს შემდეგ შესაბამის კონვერტში
და ეს კონტრაქტი უზრუნო იყოს ფარულობას და ეს აუცილებელი. ამიტომ უხერხულში ნუ ჩავაგდებთ ნურც ჩვენ თავს და ნურც სხვა ადამიანებს, იმიტომ რომ თუკი ჩვენ არჩევანს ვინმეს ვაჩვენებთ, ამით შეიძლება უხერხულში ჩავარდეს და მას უკვე პრობლემა შეიქმნას თვითონ საარჩევნო პროცესში. ამიტომ ფარულობა უნდა უზრუნო იყოს, ეს უფლებაც არის და ვალდებულებაც პრინციპში. გასაფერადებელ ნაწილს დაუბრუნდები ასევე სულაც რომ არ ენახოს ადამიანს არასოდეს არც ერთი სარეკლამო რგოლი და ექსკურსი თუ როგორ შეიძლება ის გავაკეთოთ, მას აქვს დასაწყისშივე პატარა ესეთი გაკვეთილი თუ როგორ შეიძლება გააფერადოს. კი, შეიძლება ადამიანი არ არის სოციალურ ქსელებში და ასე შემდეგ და პრობლემას არ წარმოადგენს. ადგილზე არის პირი, რომელიც განუმარტავს თუ როგორ უნდა გავაკეთოთ არჩევანი. ესე იგი არჩევანი. ეხლა არის კიდე რამე წესი, რომელიც უნდა ვიცოდეთ. ხო, უბრალოდ მინდა და მეთქვა, რომ აი ეგზიტ პოლებთან დაკავშირებით, ხო? აი ჩვენ ვიცით, რომ არავის არ აქვს უფლება ვკითხოს ვის მივეცით ხმა. ერთადერთი არის ეგზიტ პოლები ხოლმე და ხშირად რომ გამოსვართ არჩევნებიდან დაგხვედრია, თქვათ, ადამიანი, რომელიც აკეთებს ესე რომ ვთქვათ, ეგზიტ პოლისთვის გამოკითხვას, კვლევას, ხო? ნუ რა თქმა უნდა, იქ არ გვეკითხებიან სახელს და გვარს თუ ვინ მართ. მაგრამ ჩვენ გვაქვს უფლება არ დავაფიქსიროთ რა თქმა უნდა ჩვენი პოზიცია ეგზიტ პოლის. დიახ, თუნდაც ეგზიტ პოლი. თუმცა ჩვენს კეთილნებაზეა გავაზიარებთ თუ არა. თუ გვინდა გაზიარება ვეტყვით, რომ გავაზიარებთ, შეგვიძლია უთხრათ, რომ არა კონკრეტული პასუხი, არამედ ზოგადი რომ ხმა მივეცი რამის გამარჯვებას მაგალითად, ან საერთოდ არ უთხრათ ჩვენი არჩევანი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში თუ ვეტყვით, ეს არის ეგზიტ პოლი და არა რამე კვლევა, ხო? ანუ ეგზიტ პოლში არავითარ შემთხვევაში არ ფიქსირდება სახელი და გვარი თუ ვინმის მისცა ხმა. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ეგზიტ პოლში მონაწილეობა არ არის სავალდებულო და არის ჩვეულებრივად ჩვენს უნდა დამოკიდებული და საქართველოს საზღურებს მიღმა მცხოვრები ადამიანები ჩვენი ემიგრანტები ემზადებიან იმისთვის რომ ჩაერთნონ არჩევნებში და მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა შეასრულონ ასე ვთქვათ. საინტერესოა მათ რა უნდა გაითვალისწინონ და ერთადერთი არა არჩევნებში მონაწილეობის უფლება რა სახით ხდება. ასე არალეგალების ფაქტორია ძალიან მნიშვნელოვანი. არალეგალებს რამდენად აქვთ ამ შემთხვევაში მონაწილეობის მიღების უფლება არჩევნებში? თამა ჩვენ ემიგრანტებზე ვსაუბრობთ. დავუთმეთ საკითხს, როდესაც მათ ორმაგი მოქალაქეობის მიღების შესაძლებლობა ქონდათ რომ მიიღოთ. დიახ, ანუ ორმაგი მოქალაქეობის რაც შეეხება, ვისაც დაკარგული აქვს ასე ვთქვათ საქართველოს მოქალაქეობა, მას აქვს ჯერ კიდევ წლის ბოლომდე საშუალება რომ ეს საქართველოს მოქალაქეობა შეინარჩუნოს სხვა ქვეყნის მოქალაქეობასთან ერთად და ჩვენ ამაზე წინა გადაცემაში დეტალურად ვისაუბრეთ. ეხლა იმისთვის რომ მივიღოთ უცხოეთში ეს გერმიგრანტმა მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, საჭიროა ორი წესის ანუ ორი პირობის არსებობა. პირველი, მას უნდა ჰქონდეს საქართველოს მოქალაქეობა, ანუ წარმოშობით ქართველობა არ არის საკმარისი, ანუ ის უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე. შეიძლება იმავდროულად სხვა ქვეყნის მოქალაქეც იყოს, ეს მას ხელს არ უშლის, მაგრამ მინიმუმ საქართველოს მოქალაქე მაინც უნდა იყოს. და მეორე, სამწუხაროდ არალეგალები ვერ მისცემენ ხმას მარტივი მიზეზის გამო. იმისთვის რომ ხმა მისცეს, უნდა იყოს საკონსულო აღრიცხვაზე, ან უნდა იყოს რეგისტრირებული ოფიციალურად იმყოფებოდნენ იმ ტერიტორიაზე სადაც არის. დიახ, არალეგალი თავის არში მოიცავს, რომ არაოფიციალურად არაუფლება მოსილად იმყოფება ადგილზე და შესაბამისად სამწუხაროდ ასეთი პირები ვერ მისცემენ ხმას. დანარჩენი, ვინც რეგისტრირებულია და საკონსულოში, ჩვეულებრივად მისცემს ხმას, გადაამოწმებს უბრალოდ CESCO-ს, ან საკონსულოში, ესე ვთქვათ, ზარის ან მისვლის ან ვებგვერდის ან სხვათა შორის სოციალურ გვერდის მეშვეობითაც შეგიძლიათ მიწეროთ CESCO-ს სოციალურ გვერდზეც და კითხოთ მაგალითად საფრანგეთში, პარიზში თუ ცხოვრობს, სად უნდა მივცე ხმა. კი ბატონო, თამარ, ძალიან ბევრი ადამიანია სამწუხაროდ, ვისაც ფიზიკურად გადაადგილება არ შეუძლია, ავადმყოფობს ან სხვადასხვა მიზეზების გამო, მოკლედ, მთავარი არსებობდეს მიზეზი. ასეთ შემთხვევაში რა გამოსავალი არსებობს მისთვის, ადამიანისთვის, ვისაც არ შეუძლია, აი კონკრეტულად საარჩევნო უბანზე მისვლა. ესე იგი, ასეთი ადამიანი ფიზიკურად არ შეუძლია გადაადგილება. კი ბატონო, არ შეუძლია გადაადგილება და არ შეუძლია, ან გართულებული აქვს საარჩევნო უბანზე მისვლა. ძალიან მარტივი გამოსავალი არსებობს, უბრალოდ და დავიცვათ, ანუ არჩევნების დღემდე 11 დღით ადრე, ესე იგი დაახლოებით ეს უწევს 15 ოქტომბრამდე, ამ პირმა, ან მისმა ოჯახის წევრმა, ვინც ვერ ახერხებს მოკლედ გადაადგილებას,
თუ ვერ ახერხებს ტელეფონით შეუძლია უბრალოდ დარეკოს და განცხადება დააფიქსიროს, რომ ვერ ვახერხებ გადაადგილებას და მოითხოვოს გადასაადგილებელი 5, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ადგილზე მოხდება ვიზიტი და მის მიერ ხმის მიცემა, ან მეორე საარჩევნო უბანზე მივიდეს და განცხადება დაწეროს, მაგრამ რადგან გადაადგილება უჭირს, ამიტომ სატელეფონო ძალიან მარტივი ფორმა არსებობს, ესე რა ვთქვათ, როგორც ვადა დავიცავთ და დროულად ამ დღეებშივე მივმართოთ გადასაადგილებელი 5-დან დაკავშირებით. მადლობა შენ, თამარ.